Განუყურეთ ბიზნეს კურიერს დღეს 19 ივლისია მე აკაკი გოგიჩაშვილი ვარ და გასული კვირის მთავარ ეკონომიკურ მოვლენებს მიშა სესიაშვილთან ერთად გაგაცნობთ მოგესალმებით. ვის რას მოუტანს მილიონი ხე ფულს სანერგეებს ხარჯს კი დეველოპერებს რადგან დარგვა მათ დაეკისრებათ ბინებს ეს გააძვირეს თუმცა ეკოლოგიას გაამჯობესებს მიიჩნევს მერი. უძრავი ქონების გაყიდვები ისედაც ეცემა ზოგი სააკეთო დაიხურა სხვები კი ერთიანდებიან რომ ბაზრიდან მაქსიმუმი მიიღო. მთავრობა ქებას მოითხოვს, თუმცა კვლევებით საყოველთაო ჯანდაცვას უარყოფითი შედეგიც მოყვა, მან დაზღვევის ბიზნეს დაარტყა. კარგია თუ ცუდი ეს მომხმარებლისთვის. მილიონი ხის შესახებ თბილისის ახალი მერის დაპირება დიდწილად სამშენებლო კომპანიების შესასრულებელი ხდება. ყოველი ახალი მშენებლობისას მათ ხეების დარგვაც მოუწევთ. 1 მილიონ ხეზე კი 5 წელიწადში უნდა გავიდნენ. დასაგავი ხეების რაოდენობა სავარაუდოდ აშენებული ფართით დაითვლება. შაშან თბილისში 1,6 მილიონი კვადრატული მეტრის ფართი ჩაბარდა. წელს კი პროგნოზი 2 მილიონია, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველ აშენებულ კვადრატულ მეტრზე კომპანიებს 6-7 ხის დარგვა დაევალებათ. რაც ბუნებრივია მიშა ბინის ფასს გაზრდის და უხეში გათვლით 100 კვადრატული მეტრი ფართის ბინას დაახლოებით 4-5 $5,000-ით გააძვირებს. დავით ნარმანი ამბობს, რომ საკმაოდ მცირე ფასნამატია იმ სიკეთის სანაცვლოდ, რასაც მილიონი ხე მოიტანს. დავიწყოთ ხეების დარგვის პროგრამით, თუ არის უკვე ცნობილი დაახლოებით მაინც, რომელი ჯიშის ხეები დაერგვება და უბნების მიხედვით როგორ გადანაწილდება. ჩვენ ორგანიზაციული სქემა წარმოდგენილი გვაქვს შემდეგნაირად, რომ პირველ ეტაპზე მოხდება ტერიტორიების შერჩევა და როცა გენერალური გეგმის მონახაზი გაკეთდება, სწორედ იქ იქნება გამოყოფილი ტერიტორიები გამწვანებისთვის. მეორე მოხდება შესაბამისად ნიადაგის შესწავლა და ნიადაგიდან გამომდინარე მოხდება ჯიშების შერჩევა. ტერიტორიული განაწილება იქნება შემდეგნაირი, რომ ქალაქის ცენტრალურ ნაწილში და ცენტრალურ უბნებში, სადაც ტერიტორიები იქნება, პირველ ეტაპზე იქ მოხდება გამწვანება, ხოლო შემდგომ ქალაქს შემოერთებულ დასახლებებში, განსაკუთრებით ეს ეხება როგორც ზედა ნაწილს, ასევე თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიას ამ ნაწილში მოხდება ხეების დარგვა და იგივე პროგრამის შემადგენელი ნაწილი იქნება სამ ტერიტორიაზე ქარსაცავი ზოლის გაკეთება, ეს არის თბილისის აეროპორტის მიმდებარე ტერიტორია, ეს არის დიდი დიღმის მიმდებარე ტერიტორია და ნუსუბიძის პლატოს მიმდებარე ტერიტორიები. ეს იქნება ბიუჯეტის ხარჯი მთლიანად თუ კერძო სექტორის ჩართულობა იქნება? მშენებარე სახლების იგივე მშენებარე, რა თქმა უნდა, საოფისე ფართების შემთხვევაში მშენებელს ექნება ვალდებულება და ექნება შესაბამისი კოეფიციენტი, რომ მშენებლობის პარალელურად შესაბამისი რაოდენობის ხეები დარგოს. მაგრამ როცა მასობრივ გამწვანებას საუბარი, ძირითადად ეს ბიუჯეტიდან იქნება დაფინანსებული. გაკეთდება პირველ ეტაპზე დეტალური გეგმა და სწორედ ამ დეტალური გეგმის საფუძველზე იქნება გაწერილი ძირითადი აქტივობები და იქნება გაწერილი, ასე თქვა, ძირითადი მიმართულებები. ის საოფისე ფართები რომ ახსენეთ, ახლა ხომ არ გაზრდის ეს, თქვა, თუ კი უცაბედად მოხდება მკვეთრი ფასების ზრდას, ხომ არ ექნება ადგილი, იმიტომ რომ ხეს გარდა იმისა, რომ ჭირდება საკუთარი ფართობი, ჭირდება ნერგი, ისეთი ჯიშის, რომელიც აწყობს, ასე ვთქვათ, ქალაქს და მოვლა კიდე, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივი იყოს. საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად ძალიან ბევრ ქვეყანაში შესაბამისი მშენებლობისთვის არსებობს შესაბამისი რაოდენობა, ანუ კოეფიციენტი გამწვანებისა და აქედან გამომდინარე ჩვენც ვაპირებთ, რომ საერთაშორისო პრაქტიკაზე დაყრდნობით გავაკეთოთ ეს. დროთა განმავლობაში მოხდება ეტაპობრივად ამის გაკეთება, არსებით გავლენას ეს ფასებზე, რა თქმა უნდა, არ იქონიებს, თუმცა მცირედი ზრდა შესაძლებელია, იმიტომ რომ ეს დამატებითი ხარჯების გაწევასთან იქნება დაკავშირებული, მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ შესაბამისი არჩევანი, რა გვირჩევნია წლების განმავლობაში კიდევ გაუარესდეს ეკოლოგიური მდგომარეობა და თქვათ ფართები ღირდეს ის რაც ღირს, თუ თქვათ ეკოლოგიური მდგომარეობა ეტაპობრივად გაუმჯობესდეს და ოდნავ ძვირი იყოს შესაბამისი უძრავი ქონება. შეიძლება თუ არა ეს მიმართულება გახდეს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო, ასე ვთქვათ, დღეს ბაზარზე არსებული სანერგე მეურნეობებისთვის. თუ შეიძლება ველოდოთ, ვთქვათ, ახალი კომპანიების გაჩენას, რომლებიც თქვენთან ითანამშრომლობენ. რა თქმა უნდა, მოქმედი სანერგე მეურნეობები რაც არის, მათთვის ეს ინტერესის საგანია და ინტერესის სფეროა და სწორედ ისინი იქნებიან ძირითადი მიმწოდებლები, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ, რომ გამოვაცხადოთ საჯარო ღია ტენდერი და ღია ტენდერში კონკურენციის საფუძველზე, ვინც მოიგებს, რა თქმა უნდა, ის განახორციელებს.
ასევე ახლადაშენებულ ბინებზე თბილისში კარგა ხანია არ გაზრდილა საუდიტო გიგანტის დელოენტუშის შეფასებით საბურთალოზე მაგალითად კვადრატული მეტრი ამჟამად $900,200 ღირს, კლდანში 600, დაწმინდაზე კი $1,700-დან $2,000-მდე. საუბარია უკვე ჩაბარებულ თეთრ კარგაზე. იმავე მონაცემებით ყველაზე მეტი ფართი ამჟამად ისანში შენდება. მას ოდნავ ჩამორჩება საბურთალო, მესამეზე კი ვაკეა, თუმცა მშენებლობის თითქმის 3-ჯერ ნაკლები მოცულობით. საერთოდ კი ბინამშენებლობა მკვეთრი ტემპით იზრდება 2011 წლის შემდეგ. ყოველწლიურად თითქმის ორმაგდება. შარშან 1,100,000 კვადრატული მეტრის ფართის ახალი ბინა ჩაბარდა. წელს კი თუ პირველი კვარტლის ტემპი შენარჩუნდა, ეს ციფრი 50%-ით კიდევ გაიზრდება. სამაგიეროდ მკვეთრად არის შემცირებული მეორადი ბინების გაყიდვები, რაც ბაზრის ყველაზე მსხვილი სეგმენტია. სააგენტოები ამბობენ, რომ მოთხოვნა როგორც არასდროს დაცემულია. განსაკუთრებით ამ ბოლო ხანს ძირითადში მიდის შესწავლა ბაზრის და არა ვთქვათ ქმედება რა. ასეთი აქტიური ქმედებები ჯერ არ არის რა. არ მოისაზრება. ბოლო 3 თვე განსაკუთრებით ესეთი რაღაც ძალიან აქტიურად ქმედებები არ ხორციელდება რა. ძირითადად არის შესწავლა, ძირითადად არის ბაზრის გადახედვა, ეთყობა რაღაცა პროცესები უნდა მოხდეს ალბათ რა, ასე არ შეიძლება რომ ასე იყოს ბაზარი დიდხანს გაჩერებული. რეალურად დაახლოებით 1-3-4 თვე ესეთი მდგომარეობაა, რაც არის მსურველები, მაგრამ თავიანთ სასურველ ბინას, სასურველ ფასში ვერ ნახულობენ. ტრანზაქციები ხდება, მაგრამ არა ისეთი სიხშირით, როგორც ვთქვათ დეკემბრამდე იყო, იანვრამდე იყო და ასე შემდეგ. მოთხოვნის ვარდნის შედეგად არაერთი სააგენტო უკვე დაიხურა, ისინი საოფისე ხარჯებსაც კი ვეღარ ფარავდნენ, სხვები ერთიანდებიან იმედით, რომ ასე ბაზრიდან მაქსიმუმის გამოწვევას შეძლებენ. აიძე რეალტორჯიზე იქნება განცხადებების დიდი ნაწილი, თუმცა მთლიანად ბაზა იქნება ჩაკეტილი და იმისთვის რომ მთლიანი ინფორმაცია მიიღოს მომხმარებელმა, მას დაჭირდება რომ მიმართოს ასოციაციის წევრ ერთ-ერთ კომპანიას. იმ სისტემით, რაც ჩვენ შევქმნით საერთო ბაზა, ეს ინფორმაცია მოიყრის თავს ერთ სისტემაში და ნებისმიერი მყიდველი შეძლებს ბაზარზე არსებულ მისთვის სასურველი ქონების მოძიებას უმოკლეს დროში, ხოლო გამყიდველი შეძლებს შესთავაზოს ბაზარზე არსებულ ყველა მყიდველს მისი ქონება. ხოლო რას მოუტანს უძრავი ქონების სააგენტოების მასობრივად გაერთიანება მომხმარებელს და როგორ აისახება ეს ფასებზე, ამას ახლა ნიკა ურუშაძეს ამ პროექტის ერთ-ერთ ორგანიზატორს ვკითხავ. მოგესალმებით ბატონ ნიკა. მოგესალმებით. მოდით სანამ უშუალოდ ამ პროექტზე, გაერთიანების პროექტზე კითხავდეთ, ბუნებრივად ჩდება ამ სტატისტიკიდან, რაც ვაჩვენეთ, კითხვა, რომ რატომ არის ესეთი მკვეთრი ზრდა გვაქვს ახალ მშენებარე ფართებში, ცხადია ეს მოთხოვნა განაპირობებს ამას. მაშინ როცა ასეთივე დრამატული ვარდნა გვაქვს მოთხოვნაზე მეორად უძრავ ქონებაზე. რასთან გვაქვს საქმე? მით უმეტეს რომ ეს პირველადი ცხადია გაცილებით ძვირი ყირს. პირველ რიგში მინდა ჩემი გამოცდილება გაგიზიაროთ იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რაც გაჟღერდა. ბროკერები აღნიშნავენ, რომ მათთვის მოთხოვნა შემცირებულია, ანუ ისინი ვეღარ ყიდიან იმდენ ქონებას, რამდენსაც ყიდიდნენ ადრე და მე შემიძლია გითხრათ ჩემი დაკვირვებები, რითით არის ეს გამოწვეული. პირველ რიგში იმითი, რომ ბაზარზე გაჩნდა პირველად ბაზარზე დაჩნდა დასრულებული პროექტები, რომლებიც ადრე თითქმის არ არსებობდა, ანუ პროექტები იყიდებოდა დაუსრულებელი ფორმით და ახალი კონცეფცია, რომელმაც აჩვენა, რომ უფრო წარმატებული არის, ყველაზე მსხვილი დეველოპერები ცდილობენ, რომ თავიანთი პროექტები დაასრულონ და დასრულებულ ფორმაში მიაწოდონ კლიენტებს და ესეთი პროექტები გაჩნდა, იგივე M კვადრატი, ლისის პროექტი, დირსი და სხვა სამშენებლო კომპანიები, რომლებიც კომპანიები ჩაერთვნენ ამ დეველოპმენტში, რომელთაც ფული აქვთ, ეს არის ბანკები, ხო? და ცხადია მეტი ვერ ვიტყვი, რომ ბანკები ჩაერთვნენ, იმიტომ რომ ამ პროექტებს მე კარგად ვიცნობ და არც ერთი პროექტი თავისი საკუთარი ბანკის ფულით ამ პროექტებს არ აკეთებს. მაგალითად, ის პროექტები, რომლებიც მე ჩავთვალე, ყველა უცხოური ბანკების დაფინანსებით არის, ისევე წარმატებით შეუძლია შეასრულონ, მოიზიდონ ფული კერძო კომპანიებმა. არის საუბარი იმაზე, რომ მსხვილი ფინანსური ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია მოიზიდოს ასეთი ფინანსური რესურსი და შესაბამისად დაელოდოს, თქვა, დასრულებას და შემდეგ კი ბატონო, მაგრამ მე უფრო გამოვკვეთავდი, რომ ამ კომპანიებმა დიდი ინტელექტი ჩადეს და პროფესიონალური გზა აერჩიეს პროექტების მართვის და სხვა კომპანიები ფიქრობენ, რომ ეს მათთვის ზედმეტი ფუფუნება
ხდება და თვითონ ცდილობენ გააკეთონ და უჭირთ ფულის მოზიდვა. იმიტომ რომ მე ვიცნობ კერძო კომპანიებს, რომელთაც არ გაჭირვებიათ ამ ფულის მოზიდვა, იგივე თქვათ Redix დავასახელებ, ისინიც თქვათ უცხოური ფულით აკეთებენ თავის პროდუქტს და სხვა დეველოპერები, რომლებიც ბანკზე არ არიან მიბმულები, თუმცა ესეთი რაოდენობა კომპანიების მცირეა და ვფიქრობ, რომ პროფესიული მართვის შედეგად ნებისმიერ კომპანიას შეუძლია დღეს მოიზიდოს თანხები, თქვათ იგივე უცხოური კაპიტალი ან თქვენ ესე მიიჩნევთ, მაგრამ პრაქტიკაში ცოტა სხვა მით უმეტეს როდესაც საუბარია, თქვათ ერთ პროექტზე, როცა აკეთებ შენ რამდენიმე პროექტს, გასაგებია რომ უფრო მეტი წონა გაქვს როგორც თქვათ მშენებელს. კეთილი, დაუბრუნდეთ ახლა იმას, რომ რას მისცემს ბაზარს თლიანად და მომხმარებელს განსაკუთრებით აი უძრავი ქონების სააგენტოების ეს მასობრივი გაერთიანება, ერთიანი ბაზის შექმნა და ეს ხომ არ თქვათ დატოვებს თამაშგარეთ მდგომარეობაში კერძო გამყიდვას, რომელსაც არ უნდა თქვათ სააგენტო საშუალებით, სააგენტოს თქვათ პროცენტი უხადოს შუამავლობაში და პირადად გავიდეს მყიდველზე. დღესდღეობით ძალიან მცირე ტრანზაქციების რაოდენობა ხდება ბროკერების გავლით. მე ჩემი სტატისტიკით დაახლოებით 10%-ზე ნაკლებია. ჩვენი საბაზრო გარიგებების საერთო ჯამი 1.200.000 აღწერს მარტო თბილისში. აქედან ძალიან მცირე პროცენტში მონაწილეობენ ბროკერები და არის გამოწვეული ეს რამდენია მაინც 10% დაახლოებით 10% თუ უფრო მცირეც არა და ერთ არის ეს სეგმენტი, რომელიც მთლიანად შავი სეგმენტია, ანუ ჯერ არ მოხვდარა ამას ცივილური გაცივილურება, ასე ვთქვათ. ეს თუ დანარჩენი 90? დანარჩენი 90%, ეს 10%-იც არის ნახევრად ცივილური, ანუ ხდება ქეშის გარიგებები და ნაკლებად არის ის კომპანიები, რომლებიც რეალური საბროკერო კომპანიები, რომლებიც გადასახადებს დიან, კიდევ უფრო მცირე პროცენტში არიან ჩართული. ანუ ხშირ შემთხვევაში ბროკერები მონაწილეობენ, მაგრამ ხდება მათი, ასე ვთქვათ, ჟარგონით რო ვთქვათ, გადაგდება და რეალურად საბროკერო ვერ იღებს ვერანაირ შემოსავალს. ანუ საბროკერო კომპანიების მონაწილეობა ტრანზაქციებში ძალიან მცირეა და ეს არის გამოწვეული იმით, რომ საბროკერო ბიზნესი არის ძალიან განუვითარებელი და ისევ დარჩენილია იმ ეპოქაში, რომელიც გამოვიარეთ. სხვა სეგმენტები უფრო სწრაფად განვითარდა, საბროკერო ბიზნესი, რომელიც ძალიან დიდი ბიზნესია. იქნებ ეს დამოკიდებული იმაზე, რომ მომხმარებლის მყიდველუნარიანობა არ არის, ან საკმაოდ ვფიქრობ, რომ საკმაოდ მე ვახსენე 1.200.000-ის ქონება იყიდება თბილისში, საკმაოდ მაღალია. ეს რო იყოს იგივე დონეზე აყვანილი საბროკერო ბიზნესი, დაახლოებით 250 მილიონიან ბაზარს მოგცემს თბილისში. ეს არის ძალიან მარტივი გამოთვლა. საშუალოდ საკომისიო 5-6%-ია დასავლურ ქვეყნებში და საქართველოში იგივე პროცენტი რო დავიანგარიშოთ, დაახლოებით ეს მოგცემს 150-200 მილიონზე მეც. ანუ შესაბამისად ეხლა თუ კი ყველა როგორც ერთი თქვათ სააგენტოებმა შეკრეს პირი და ერთიანი საიტი გააკეთეს, შესაბამისად განცხადებების კონცენტრირება მოხდა მხოლოდ ამ საიტზე. არა, მე მხოლოდ ინფორმაცია არ არის, ეს არის შეთანხმება საერთო წესებზე, ეს არის კლიენტების დაცვა, ეთიკა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს გაერთიანება არ არის მხოლოდ ბაზის გაერთიანება. ეს არის როგორც ინტელექტუალური რესურსის გაერთიანება, ასევე შეთანხმება იმაზე, რომ საბროკერო ბიზნესი უფრო სხვა ეთიკურ ნორმებზე უნდა გადავიდეს, ანუ უნდა მოხდეს კლიენტების ინტერესების დაცვა, რაც თავიდან აგვარითებს უამრავ თქვა თაღლითობას ამ სფეროში და შეიქმნას რაღაცა ბრენდი, რომელშიც გაერთიანებული ბროკერებიც გარკვეული წესებით და ეთიკის დაცვით მოემსახურებიან კლიენტებს. დღეს ძალიან დაბალი დონე არის მომსახურების და ზუსტად ამის გამო არის, რომ უნდობლობა არის და ბროკერებს არენდობიან ბაზარზე. ეს მკაცრი წესების დაცვა, საერთო ეთიკური წესების ჩამოყალიბება და პროფესიონალიზმის ამაღლება, რაც ამ გაერთიანების განუყოფელი და აუცილებელი ნაწილია, შეძლებს იმას, რომ საბროკერო ბიზნესმა მოიპოვოს ის ავტორიტეტი, რაც არის დასავლურ ქვეყნებში. ეს ავტორიტეტია ზუსტად, რაც გაძლიერს 98-99%-ია ამერიკაში და ევროპაში ექსკლუზიური ტრანზაქციების რაოდენობა. და ამას ერქმევა Realtor.gi არის პორტალი, თუმცა შიდა ბაზაზე. მე რას ვერ ხვდები რა, კი ბატონო, აი ეს თქვათ გაერთიანდით თქვენი რესურსები, მაგრამ ეს ნიშნავს იმას თუ არა, რომ გაიზრდება თქვენი პოტენციალი, რომ თქვათ გაყიდოთ უძრავი ქონება, იმიტომ რომ და ბროკერს ექნება წვდომა. თუ არ იყიდება, არ არის მოთხოვნა. აი დღეს რა ხდება მაგალითად, რომ
ბროკერი მალავს თავის ქონებას, რომელსაც კლიენტი აძლევს გასაყიდად, ეშინია კონკურენციის სხვა ბროკერმა არ მოპაროს ეს ქონება და თვითონ საკომისიოს არანაირი დაცულობის პრინციპი არ არის. ამ სისტემაში იდება ძირითადად ექსკლუზიური კონტრაქტები, ან ნახევრად ექსკლუზიური კონტრაქტები და თითოეული ბროკერი, რომელიც ამ ფაზაში დას, ერთმანეთთან კონტრაქტით არის დაკავშირებული. ანუ აღარ აქვს ინტერესი ბროკერს რომ მოპაროს მეორე ბროკერს. იქ განსაზღვრული არის ის საკომისიო, სადაც რასაც იღებს ყიდველი და გამყიდველი ბროკერი, ამიტომ ერთმანეთში ფაქტიურად ერთმანეთში სიტყვიერი ურთიერთობა გადის კანონიერ და ლეგალურ და კონტრაქტუალურ ურთიერთობაზე გადის. გასაგები, ანუ მათ შორის გათეთრდება, თქვა თქვენ ძალიან თუ რაღაც ჩtildeოვანი ეკონომიკა გადასახადები გათეთრდება და ეს მთავრობას ეს წესით უნდა აწყობს. სახელმწიფოს უნდა მოუტანოს მინიმუმ სადღაც 15-20 მილიონი და განვითარებად ქვეყნებში, სადაც უკვე დაინერგა ეს დაახლოებით 4-5 წელი დაჭირდა ამას და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა სახელმწიფოსთვის ინიციატივა ყველა ქვეყანაში გამოიჩენდა სახელმწიფო და განსაკუთრებით რეესტრი და რა ვიცი მე მოუწოდებ რომ პროაქტიურად ჩაერთონ მხარი დაუჭირონ ამ პროექტს. ამას ებმევა არა მარტო საბროკერო ბიზნესი, არამედ სტატისტიკა. დღეს ფაქტიურად სტატისტიკა არ არსებობს უძრავ ქონებაში, რაც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კრიტერიუმი არის და მაჩვენებელი ეკონომიკური ზრდისა თუ კლების ბენჩმარკია, ასე ვთქვათ, ეკონომიკისთვის. ეს სტატისტიკა აუცილებლად უნდა გაჩნდეს სტატისტიკის იმაში, რომ დაარეკოთ დღეს სამინისტროში ფაქტიურად არაფერი არ არის უძრავ ქონებაზე, ან არის არასწორი. დიდი მადლობა. დაველოდებით რა შედეგებს მოიტანს Realtor.G, დავემახსოვროთ მათ შორის ამ სახელს. რეკლამის შემდეგ კი ჯანდაცვის სახელმწიფოს ხელში გადასვლამ სადაზღვევო ბაზარს მძიმე დაარტყა, კომპანიებმა კლიენტების 20% დაკარგეს, წამლის ფასები კი გაიზარდა, აჩვენებს კვლევა. რასაც მთავრობა უარყოფს, ის თავიდანვე ეწინააღმდეგებოდა ექსპერტთა პროგნოზს, რომ ასე მოხდებოდა. ერთი რაც უდავოა, მომხმარებელი კმაყოფილია, ოღონდ არა რეგიონებში. დაგველოდოთ. განაგრძოთ ბიზნეს კურიერს საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფოს ხელში გადასვლას მთავრობა უმთავრეს მიღწევად მიიჩნევს და ნებისმიერ სხვა შეფასებას ტკივნეულად იღებს. თუმცა კვლევები აჩვენებს, რომ ამით სადაზღვევო ბაზარს მძიმე ზიანი მიადგა. მთავრობა ირწმუნებოდა, რომ კომპანიები საბაზისო დაზღვევას სხვა სერვისებს დაამატებდნენ და ამით მომხმარებელს შეინარჩუნებდნენ, რაც არ მოხდა. კომპანიები ამაზე ხმამაღლა არ საუბრობენ ჯერჯერობით, თუმცა ხმადაბლა საუბრისას მაგალითად სავიეტი ასოციაციის ხელმძღვანელთან შეშფოთებას ვერ მალავენ. მნიშვნელოვანი კლება ან გაუარესება არ ყოფილა კორპორატიული დაზღვევის მიმართულებით, არც საცალო. უფრო მეტიც 2012 წელთან შედარებით 2013 წელს გაცილებით მეტი იყო ჩვენს მიერ მოზიდული პრემია და დაზღვეულ ადამიანთა რაოდენობაც. და 2014 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით კიდევ უფრო უკეთესი სიტუაცია. დაზღვევთა რაოდენობა პრაქტიკულად კი არ შეცვლილა, ანუ შემცირებისკენ არ წასულა, პირიქით, გვაქვს გარკვეულწილად მნიშვნელოვანი ზრდა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. თუ ავიღებთ 2013 წლის პირველ კვარტალს და შევადარებთ იგივე პერიოდს 2014 წელს, ჩვენთან დაახლოებით 15-20%-იანი ზრდაც კი შეინიშნება. მე მგონია, რომ ეს ტენდენცია არსებობს. სადაზღვევო კი იძახიან, ყველა ამბობს, ახლა ძალიან ბევრ გზნობთ ვიღაცა, მაგრამ ნუ აი ეს ლაპარაკში. ბევრ კორპორატიულ პროდუქტში ჰოსპიტალური ნაწილი უფრო მცირე ლიმიტებია ვიდრე სახელმწიფო პროგრამაში მაგალითად. ამიტომ ბუნებრივია რომ ადამიანმა თქვას რატო ვიხადო ფული იმაში უკეთეს ავიღებ და პირიქით მოთხოვნა იყო სადაზღვევების მიმართაც რომ ეხა დამიმატე, დამატებითი პრო და ამაზე მუშაობენ უკვე. ბუნებრივია. მუშაობენ იმაზეც რომ შეინარჩუნონ კლიენტურა სრულად. საერთაშორისო ფონდ კურაციოს კვლევა აჩვენებს, რომ კომპანიებმა 117,000 მომხმარებელი, ანუ 20% დაკარგეს და ეს პროცესი გრძელდება, ხოლო მედიკამენტები და სამედიცინო სერვისი 7%-ით გაძვირდა, რაც მთავრობის პროგნოზს ეწინააღმდეგება. არა მარტო პროგნოზს, საკაკი ჯანდაცვის მინისტრი დღესაც აცხადებს, რომ არც წამლის ფასები გაზრდილა და არც კომპანიებს შემცირებიათ მომხმარებელი, თუმცა ორივეს ოფიციალური სტატისტიკა ადასტურებს. ისე კი მომხმარებელი ახალი სისტემით კმაყოფილია ოღონდაც მხოლოდ თბილისში. რეგიონებში კი კურაციოს კვლევის თანახმად 70% ამბობს, რომ ჯანდაცვა არ გაუმჯობესებულა. ჯანდაცვის მინისტრმა ამ თემაზე საუბარზე უარი უთხრა, თუმცა მის ნაცვლად კითხვებს ლევან კალანდაძე, დაზღვევის ექსპერტი უპასუხებს. მოგესალმებით ბატონ ლევან. მოგესალმებით. პირველ რიგში რასთან გვაქვს საქმე, რატომ არის რომ კომპანიები იმიტომ რომ სტატისტიკა აჩვენებს და ეს დასტურდება რომ 117,000 მომხმარებელი არც მეტი არც ნაკლები მათ დაკარგეს, ამას არ აღიარებენ. ერთის მხრივ და მეორეს მხრივ თქვათ შეუძლიათ აქვთ იმედი რომ შეაჩერებენ ამ პროცესს თუ ესეთი იმედიც აღარ არის.
მოდით გულახდილები ვიყოთ ბიზნესი, მათ შორის სადაზღვევო ბიზნესი ყოველთვის ასე ვთქვათ კონსერვატულია და ის ყოველთვის ცდილობს ის მესიჯები, რომელიც რაღაც გარკვეულ ნეგატიურ ტენდენციებზე მიუთითებს სამთავრობო პოლიტიკიდან გამომდინარე, ისინი როგორც წესი არ საუბრობენ, ისინი არ საუბრობდნენ ადრე, არ საუბრობენ დღესაც და სავარაუდოდ არც ხვალზე გისაუბრებენ ამაზე მომავალში. მაგრამ თავარი არის მაინც ის, რა სურათ იძლევა კვლევები და თქვენს მიახსენებული კურაციოს ეს კვლევა, ეს ერთადერთი კვლევა არ არის, რომელიც აღნიშნულ ტრენდს, აღნიშნულ ტენდენციაზე მეტყველებს. ბუნებრივია, ჩვენც ექსპერტული წრეები ძალიან ხშირად მიუთითებდით წინა, ასე ვთქვათ, პერიოდებში ხელისუფლებას, რომ ეს რისკი დაკავშირებული სამედიცინო დაზღვევის ბიზნესის ზოგადად ყოფნა არ ყოფნის საკითხთან ძალიან აქტუალურად დადგებოდა, იმიტომ რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ამოქმედება ბუნებრივად აჩენდა გარკვეულ რისკებს იმასთან დაკავშირებით, რომ კორპორატიული დაზღვევის წილი ავტომატურად გადავიდოდა სახელმწიფო დაზღვევის პროგრამის ფარგლებში. და გვაჩვენოს ფინანსური, თქვა, შედეგებიც, თქვა. ბუნებრივია. წაგებაზე მუშაობს ინდუსტრია. ბუნებრივია, ერთია ის, რასაც ახლა ვსაუბრობთ, რომ პრაქტიკულად გადადინება მოხდა სახელმწიფო სექტორში და კორპორატიული დაზღვევის ბიზნესი, როგორც ასეთი, საერთოდ რისკის ქვეშ დგება და ხვალ საერთოდ იარსებებს თუ არა სამედიცინო დაზღვევა, კორპორატიულ დაზღვევა, დღეს უკვე სერიოზული კითხვის ნიშანია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მეორეა ის ფინანსური შედეგები, რომელსაც თავად სადაზღვევო კომპანიები იღებენ. ბოლო 2 წლის განმავლობაში პრაქტიკულად მოგებას არ არის უწყისები, საკმაოდ ნეგატიური ტენდენციის მაჩვენებელია და ის ანგარიშები, რომელსაც სახელმწიფო სადაზღვევო ბიზნესის ანგარიშგების ფორმებზე დაყრდნობით აკეთებს. არის კიდევ მეორე პრობლემა დაკავშირებული და გუშინ საუბრობდა საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ამაზე, ლიკვიდობის პრობლემა ზოგადად სადაზღვევო კომპანიებს უდგათ და შესაბამისად ეს ყველაფერი განპირობებულია ერთის მხრივ იმის გამო, რომ წინა ხელისუფლების პირობებში არასწორად იქნა ვიხმარ ამ ტერმინს აკიდებული ჰოსპიტალური სექტორი სადაზღვევო ინდუსტრიისთვის და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი იმის ნაცვლად, რომ ახალ ხელისუფლებას ძველი შეცდომები გამოესწორებინა, ჩვენ კიდევ უფრო ვაგრძელებთ შეცდომების დაშვებას. მხედველობაში მაქვს სახელმწიფო სამედიცინო დაზღვევის კომპონენტის საერთოდ გაქრობა და სადაზღვევო კომპანიების მთლიანად ჩამოშორება სამედიცინო ინდუსტრიიდან. კეთილი, ჩვენ საუბრობთ პრინციპში რამდენიმე კომპანიაზე, 10-ზე ცოტა მეტზე. მოხმარებელს რა, თქვა, თუ კი ისინი, თქვა, მით უმეტეს თუ თავად არ აღიარებენ პრობლემას და არ იბრძვიან თავის გადასარჩენად, გაქრებიან საერთოდ ჩვენი, თქვა, ბიზნეს რუკიდან. რა მოხმარებელს რა დაუშავდება ამით? ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ერთი ტენდენცია, თქვენ ახსენეთ ამის შესახებ, რომ კმაყოფილების ხარისხი ქალაქში ამ კვლევიდან გამომდინარე, კურაციოს კვლევას გულისხმობ, არის მაღალი და საკმაოდ დაბალია, ასე ვთქვათ, სოფლის რეგიონებში. არა 80%-ამდე ამბობს, რომ არაფერი განსხვავება არ უგრძნობს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, თბილისის გარდა საქართველოს ტერიტორიაზე სამედიცინო სერვისები საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობის დიდმა ნაწილმა არ მიიღო. რა თქმა უნდა მიიღო, მაგრამ პრობლემა სწორედ ეს არის. პრობლემა არის ის, რომ ამ სერვისების მიღების მიუხედავად კმაყოფილების ხარისხი თბილისის გარდა მთელ საქართველოში არის ძალიან დაბალი. არის თქვენ ახსენეთ მოსახლეობას რა. ჩვენ ყოველთვის რაღაც გრძელვადიან პერსპექტივაში უნდა დავინახოთ ეს და ის ტენდენციები, რომელიც ბაზარზეა დაფიქსირებული, ყოველთვის ჩვენი ანალიზის ობიექტში უნდა იყოს მოქცეული. იგივე კურაციოს კვლევა ადასტურებს, რომ მიუხედავად ოფიციოზის განცხადებისა, სამედიცინო მანიპულაციებზე პირველად ჯანდაცვაში ფასები იზრდება. იზრდება ფარმაცევტული პროდუქციის ფასები და შესაბამისად, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ბიუჯეტზე მიბმული საბიუჯეტო პროგრამაა, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ პროგრამის ფარგლებში საბიუჯეტო სიმძიმე ტვირთი იზრდება. რამდენად აწევს გრძელვადიან პერსპექტივაში ხას უსვამ წელს ეს წლევანდელ ბიუჯეტს არ ეხება. გრძელვადიან პერსპექტივაში ბენეფიციართა ზრდას, ფასების ზრდას სახელმწიფო პროგრამა ძალიან სერიოზული ჯაბაა, ის ძალიან სერიოზული ანალიზის და აქცენტების ეკონომიკური ორგანიზაციების კვლევებიც მიუთითებენ, რომ ეს გაზრდილი სოციალური ხარჯები
სერიოზულ თქვა საფრთხეს ქმნის საომავლოდ და ეს მომავალი არის უახლოესი რამდენიმე წელიწადი, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს იზრდება თქვა მოსახლეობა ბერდება და შესაბამისად მეტი სამედიცინო მომსახურება ჭირდება. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, აი ეს მედიკამენტების ფასების ზრდა, იმიტომ რომ არ ვიცი შეიცვალა თუ არა სიტუაცია, მაგრამ აი თქვათ წინას სისტემის პირობებში სხვა შეფასებით 50-დან 60%-მდე იყო მთლიანად მკურნალობის ხარჯებში მედიკამენტოზური მკურნალობის წილი. აბსოლუტურად გეთანხმებით. შესაბამისად თვირთი იზრდება ძალიან სერიოზულად სახელმწიფოს კისერზე. გეთანხმებით. მედიკამენტოზური მკურნალობის ხვედრითი წილი სწორედ იმიტომ არის ძალიან მაღალი, ამას არაერთი საერთაშორისო კვლევა და საერთაშორისო ორგანიზაცია ადასტურებს, რომ პირველადი ჯანდაცვა რეალურად საქართველოში ძალიან მოიკოჭლებს და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში სამწუხაროდ, სამწუხაროდ, პირველადი ჯანდაცვის კუთხით ჯერჯერობით გარღვევა რეალურად ვერ მოხდა. ანუ ჩვენ მაინც რაღაც urgentul შემთხვევებზე ვაკეთებთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში აქცენტებს და ის მთავარი კომპონენტი, რამაც გრძელვადიან პერსპექტივაში ავადობის ხარისხი ზოგადად ჩვენი მომხმარებლის და სამედიცინოს უნდა შეამციროს, სამწუხაროდ ჯერჯერობით ისევ პრობლემური რჩება. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ამ ანალიზისთვის ფაქტია, რომ ბაზრის ერთი მსხვილი მოთამაშე არქიმედესი გაკოტრდა. კლინიკების წინაშე მისი ვალის ნაწილი კი მთავრობის გასასტუმრებელი გახდა. ლიკვიდობის პრობლემაზე უკვე არსებულ კომპანიების შემთხვევაში საუბრობდა ასევე ექსპერტი. ბუნებრივია, მთავრობა ცდილობს იგივე მომავალშიც არ განმეორდეს, ხოლო როგორ აკეთებს ამას, თამუნა დემეტრაშვილი გვეტყვის. თამუნა, გისმენთ, რაზეა საუბარი? დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური ახალ კრიტერიუმებზე მუშაობს, კერძოდ მათ სადაზღვევო კომპანიებს ფინანსური კრიტერიუმები გაუმკაცრდებათ. მანამდე კი სახელმწიფო შეეცადა ნაწილობრივ მაინც მოეხდინა კომპენსირება კლინიკებისათვის იმ პრობლემებისა, რაც არქიმედეს გლობალ ჯორჯიას გაკოტრების შემდეგ მათ წინაშე დადგა. 20 წლიანი სესხი, რომლის გასტუმრებაც კლინიკებმა 15 წლის შემდეგ უნდა დაიწყონ, ასეთია ეს დახმარების პირობა. 5 მილიონი ლარი გამოიღო ამ მიზნით, თუმცა ეს დავალიანების მხოლოდ 20-25%-ია. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ ორ კერძო სუბიექტ შორის დავაში ფინანსურ ურთიერთობებში ჩარევას მეტად აღარ აპირებენ და ეს გადაწყვეტილებაც მხოლოდ იმით იყო განპირობებული, რომ ქვეყანაში სამედიცინო სერვისების მიწოდების პრობლემა არ დამდგარიყო. კლინიკების ნაწილისთვის ასეთი მიდგომა მიუღებელია, ისინი თვლიან, რომ სახელმწიფო უფრო მეტად უნდა აიღოს პასუხისმგებლობა, რადგან ფული, რომელსაც არქიმედეს გლობალ ჯორჯია მართავდა, სწორედ სახელმწიფოს იყო და მნიშვნელობა არ აქვს, რომელი მთავრობის დროს ვითარდებოდა მოვლენები. ვინ დაზარალდა? არც პაციენტი, არც არქიმედე ჩემი აზრით, დაზარალდა მხოლოდ და მხოლოდ სამედიცინო დაწესებულება 20% გამოდის, ხო, რასაც გვაძლევენ. ამაზე დიდი მადლობა, ჩემი აზრით, გაცილებით უფრო კარდინალური ღონისძიებები უნდა ჩატარებულიყო ვინაიდან ამაზე მარტო არქიმედე არ არის პასუხისმგებელი. სახელმწიფოა პასუხისმგებელი, ამას არ აქვს მნიშვნელობა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება იყო თუ ახლანდელი ხელისუფლება. ეს 25% ამ ეტაპზე და საერთოდ არ არის საკმარისი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ამ წლების მანძილზე იყო ეს მანკიერი რაღაცა, გაუგებარი, თქვენ გონიათ მარტო არქიმედთან არის, ეს სხვა კომპანიებთანაც ასეთი მდგომარეობა არის, რომ მანამდე ვესტი გაკოტრდა, მანამდე სხვა კომპანიები გაკოტრდა, რომელსაც ჩვენი ვალები წაყვა და ჩვენ ვემსახურებოდით ამ კომპანიებს. ამიტომ ბევრი არის ახლა და რამდენად იქნება ანაზღაურებული მთლიანად ეს უკვე სხვა საკითხია. არქიმედეს გლობალ ჯორჯიას გაკოტრების მართველი კი კლინიკებისათვის კომპანიის საკუთრებაში არსებული კლინიკებისათვის ინვესტორს ეძებს წნორის, ლაგოდეხის და სენაკის ავადმყოფოები ჯამში 9 მილიონადაა შეფასებული და სწორედ ამ ავადმყოფოების რეალიზაციის შედეგად უნდა მოხდეს ძირითადი ვალის დაფარვა, თუმცა ეს არასაკმარისი იქნება, რადგან არქიმედეს გაკოტრების შემდეგ კლინიკების 24 მილიონიანი დავალიანება დარჩა. გაკოტრების მართველი ამბობს, რომ ამ ვალის გასტუმრება თეორიულადაც შეუძლებელი იქნება. არა, 100%-ის გასტუმრებას სრულად ვერ მოვახერხებთ. 100%-ის გასტუმრება ნიშნავს, რომ არ ყოფილვართ გაკოტრების რეჟიმში და ეს კლინიკებისაც ნაცნობია, ეს მათთვის უცხო არ არის. თავარია, რომ კლინიკები დარწმუნდებიან იმაში, რომ ნებისმიერი თანხა ზუსტი პროპორციით გასტუმრდება. ანუ არავინ არ მიიღებს მეტს და არავინ არ მიიღებს ნაკლებს. ყველა მიიღებს ერთი და იგივე პროპორციით.
რაც შეეხება ახალ კრიტერიუმებს, მათზე მუშაობა მიმდინარეობს. საუბარია ამ ეტაპზე ცნობილია, რომ ცვლილებები შეეხება საწესდებო კაპიტალს, გადაიხედება ეს მაჩვენებელი, ასევე დაწესდება ზღვარი მოზიდულ პრემიებზე. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურში ამბობენ, რომ ბოლო პერიოდში, ბოლო წლების განმავლობაში სადაზღვევო სექტორზე ასე ვთქვათ, კონტროლი და მოთხოვნები ძალიან მინიმალური იყო, პრაქტიკულად არ არსებობდა, რამაც საბოლოოდ ეს სექტორი ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააგდო. მაგალითად, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ვაჩვენოთ, რომ 1 მილიონი ლარია საწესდებო კაპიტალი არასიცოცხლის დაზღვევისთვის, სამაგეროდ არანაირი ზღვარი არის დაწესებული მოზიდულ პრემიაზე. ეს კი მას ნიშნავს, რომ 1 მილიონის საპირწონედ კომპანიას შეუძლია ათეულობით მილიონი ლარის ვალდებულება აიღოს, რამაც შეიძლება საბოლოოდ ფინანსური პრობლემების შეუქმნას კომპანიებს. გეგმება გადახდისუნარიანობის ნორმების Solvency 1-სადმი გადადგმული ნაბიჯების განხორციელებას და რეალიზებას, რომელიც გამოიწვევს ქართული სადაზღვევო კომპანიების გაცილებით მაღალ გადახდისუნარიანობას. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რომელმაც გამოიწვია გარკვეული სადაზღვევო კომპანიების გაქრობა ქართული სადაზღვევო ბაზრიდან ჩვენ და სამწუხაროდ, გამოწვეული იმ დიდი პროექტების გაუაზრებელ აღებასთან, რომელიც არ შეესაბამებოდა მათ საწყის საფინანსო პარამეტრებს. თუმცა თავნა იმ ფონზე, რომ და ამას სტატისტიკა ამბობს, არ ჭირდება თქვა კომპანიების დასტური, რომ 20%-ით შემცირდა მათი კომერციული მომხმარებლის რაოდენობა, თუმცა აქ უნდა ვახსენოთ, რა თქმა უნდა, რომ ქართუმ შეწყვიტა თქვა რეგიონში დაზღვევა საჩხერეში და იქიდან გამოაკლდა ბევრი და ნაწილი ამაზე მოდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტენდენცია სახეზეა შემცირების და ექსპერტმა თქვა, რომ ეს ანგარიში უწყებები აჩვენებს, რომ ლიკვიდობის პრობლემა უკვე უდგათ ასებულ კომპანიებს. კიდევ საწესდებო კაპიტალის მნიშვნელოვანი გაზრდა, სხვა მოთხოვნები კიდევ ხომ უფრო არ გააუარესებს, თქვათ, დღეს არსებული კომპანიების სურათს და იქნებ კიდევ კი არ დაიცვას ბაზარი იმისგან, რომ კლინიკების ვალები დარჩეს და თვითონ გაკვეტრდნენ, არამედ უბიძგოს პირიქით ამ პროცესს. ამაზე თუ არის, თქვათ, რაღაც გარკვეული შიშები ან ეჭვები, თქვათ, იგივე ზედამხედველობაში. ალბათ ციფრები, რომელიც და მასალები, რომელიც ზედამხედველობის სამსახურს გააჩნია, მეტყველებს ამ ყველაფერზე და არ მგონია, რომ მათ არ იცოდნენ რა სიტუაცია შესაბამისად, ალბათ საწესდებო კაპიტალის გაზრდის ოდენობაზე, რა რაოდენობით გაიზრდება საწესდებო კაპიტალი, ეს ფაქტორები მოქმედებს გავლენას და ეს არ იქნება ისეთი ციფრი, რომ კომპანიებისათვის დაუძლებელი იყოს. კრიტერიუმები გამოქვეყნება შემოდგომისთვის, სექტემბრისთვის ვარაუდობენ და მათ შესასრულებლად, როგორც წინასწარ ინფორმაციით არის ცნობილი, 1 წლიანი ვადა მიეცემათ სადაზღვევო კომპანიებს. რაც პრინციპში ასევე უბიძგებს იმას, რომ პოლისების ფასები გაიზრდება, ცხადია, ხო? იმიტომ რომ ეს ფინანსური წნეხი იქნება მიმწოდებლებზე ამ სერვისის. დიდი მადლობა თამუნა. რეკლამის შემდეგ რატომ უჭირს ქართველ ფერმერს მოსავლის გაყიდვა და თავის გატანაც კი, როცა მის გვერდით მომუშავე უცხოელს არც გაღსაღების პრობლემა აქვს და არც განვითარების. წარმატების ფორმულა ცოდნაა და მოწოდებაც და ვისაც არ აქვს ჯობს მიწა საერთოდ არ დაამუშავოს, თუნდაც სოფლად ცხოვრობდეს. მიიჩნევს ევროკავშირი და საგრანტო პროგრამას იწყებს, რომ სოფლად სხვა ბიზნესიც განავითაროს. დაგველოდეთ. Galvagzot Business Couriers, რატომ უჭირს ქართველ ფერმერს თავის გატანაც კი არა თუ ბიზნესის განვითარება, მაშინ როცა ყველა უცხოელი, რომელიც აქ ჩამოდის და აგროწარმოებით კავდება, წარმატებას აღწევს. თუნდაც მოგრძალებული ინვესტიციის შემთხვევაში. პასუხი თავად გაეცით კითხვას, მანამდე კი ერთ ისტორიას ერთად უყუროთ. Try. გერმანელი იოხენ იგერი ქართველ მეუღლესთან ერთად მე-7 წელია მიწას ამუშავებს. ჩამოვიდა როგორც არქიტექტორი, თუმცა 2008 წლის ომის შემდეგ მასშტაბური სამშენებლო პროექტები შეჩერდა და ოჯახმაც ახალი შესაძლებლობების ძებნა დაიწყო. მე ყოველთვის მიყვარდა სალათები. მაშინ საქართველოში ეს კულტურა თითქმის არ არსებობდა და გადავწყვიტე თავად მომეყვანა. ვიყიდეთ 1 ჰექტარი მიწა და ისე მოხდა, რომ მოსავალი ძალიან კარგი მივიღეთ. ჩვენ გვეყო და კიდევ ბევრი დარჩა. მივედი ერთ-ერთ სასტუმროში და ვკითხე სალათის რამდენიმე სახეობა მაქვს და ხომ არ შეიძენთ მეთქი. გასინჯეს, იყიდეს და მას შემდეგ მოთხოვნა მხოლოდ იზრდება. ასე გაჩნდა ჩვენი ფერმა, ჯიმი გრინი. ბოლო 5 წელი ერთად მუშაობდით და ინტენსიურად ვიყავით ნაკვეთში დილის 6 საათიდან დაღამების, ანუ 10 საათამდე. ყოველდღიურად არ არსებობს შაბათ-კვირა.
ეს ჩვენი შავი პომიდორებია, მოყავს ყვითელი და სტანდარტული პომიდორიც. მინდოდა რამე განსხვავებული შემეთავაზებინა ბაზრისთვის. ასეთი ბოსტნეულის თესლი უცხოეთიდან უნდა შემოვიტანო. ეს საქართველოსთვის ახალი ჯიშებია და უნდა დავაკვირდეთ წლის რომელ პერიოდში და რა პირობებში მივიღებთ საუკეთესო პროდუქტს. აქაურებიც უცხო ბოსტნეულს იშვიათად ყიდულობენ. ამ მიზეზების გამო კი საბოლოო პროდუქტი ცოტა ძვირი გამოდის. მცირე ოდენობით მოყავს, რომლის გაყიდვას და დანახარჯების ამოღებას გარანტირებულად შევძლებთ. საოჯახო ბიზნესი ქართულ ბაზარზე კიდევ ერთი ახალი ხილის ბიოწარმოების დანერგვასაც ცდილობს. 8 ჰექტარ მიწაზე, რომელსაც იგერების ოჯახი მთელი წელი ამუშავებს, არც ერთ გრამ ქიმიკატს არ ხმარობენ და ყველა დაავადებას თუ მწერს ორგანული საშუალებებით ებრძვიან. ეს იონჯა ძირებზე ვაყრეთ, რომ სარეველა არ ამოვიდეს. მერწმუნეთ ნებისმიერ ჰერბიციდზე ეფექტურია. ვცადეთ პლასტიკის გამოყენებას, თუმცა მარნეული სიცხეებმა თავად ბოსტნეულიც მოკლა, ასე რომ იონჯა ყველაზე იაფი და ეფექტური გამოსავალი აღმოჩნდა. ბალახს ჩვენ თვითონ კრებთ. ახლოს რომ მოხვიდეთ, იგრძნობთ როგორ ყარს. ეს ბუნებრივი სასუქია. მინდორში მოგროვილ ბალახს წყალს ვასხამთ და რამდენიმე კვირა ვაჩერებთ, მიღებულ არასასიამოვნო სუნის მასას წყალთან ვაზავებთ და ბოსტნეულს ვასხამთ. შედეგად მცენარის დამატებით კვებასაც ვაძლევთ და მავნებლებისგანაც ვიცავთ. სასუქად კი მხოლოდ ნაკელი შეგვაქვს. დღეისდღეობით ჩვენ შეგვაქვს ჩვენი პროდუქტი. სხვადასხვა სუპერმარკეტებში, დაწესებული მაღაზიებში. სადაც არ არის ნაჩვენები, რომ ეს არის ბიოპროდუქტი, ეკოლოგიურად სუფთა. როდესაც ჩვენი პროდუქტი იქნება სერტიფიცირებული, ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ ის მივუთითოთ. ოჯახი მიწას ქართველი, აზერბაიჯანელი და მარნეულში გადმოსახლებული ინდოელების დახმარებით ამუშავებს. ინდოელებთან ქართულ ინგლისურად საუბრობ, ქართველებთან ქართულად, აზერბაიჯანელებსაც ვაგებინებ და მესმის, თუმცა ქართული უკეთ უნდა ვისწავლო. თუმცა კომუნიკაციის პრობლემა მაინც არის. ბანკებს ვერცერთ ენაზე არწმუნებენ საკუთარი გათვლების ისტორიაში. იმის მიუხედავად, რომ უკვე წლებია ფერმა წამყვან სასტუმროებს და ჰიპერმარკეტებს ამარაგებს. დოკუმენტურად ისეთი დიდი ბრუნვა რო არ იყო, ეს წლები და უფრო ექსპერიმენტების სახე რო ქონდა, ამიტომ მაინც სტარტაპში გავდივართ. ბანკებმა არ იციან მიწის ღირებულება, სოფლის მეურნეობის სპეციფიკა, მათთვის უფრო ადვილია მაგალითად უძრავქონებაში დაბანდება და ასეც იქცევიან. ეს მიდგომა უნდა შეიცვალოს. ქართველი ფერმერი ხომ ქვეყანას აჭმევს. არ ვიცი, ჩვენ მაგალითად კიდევ რამდენიმე სათბური გვჭირდება. ირიგაცია მაქვს, მოსაწყობი, ჩვენი შემოსავლებით კი ყველაფერს ვერ აუდივართ. ეს ჩვენს მიერ მოწეული ცუკინია. აქ ძალიან გემრიელი ბოსტნეული მოდის. ხშირად მსმენია, რომ ევროპულ ბოსტნეულს არაფრის გემო აქვს. ამის მიზეზი კი ქიმიკატებია. ყველა პომიდორი თუ კიტრი ერთნაირია, იდეალურად გამოიყურება და არაფრის გემო არ აქვს. მალე აქაც ასე იქნება, თუ კი ეკოლოგიურად სუფთა წარმოებაზე არ გადავედით. ეს მანქანა გერმანიიდან თავად ჩამოვიყვანე, მაცივრიანია. თუ სერიოზულ მყიდველებთან გინდა იმუშაო, აუცილებელია პროდუქცია თბილისამდე ახალივით ჩავიდეს. ასე ჩემი ინვესტიციებიც საიმედოდ არის დაცული ზაფხულის სიცხისგან. ეს კი ჩვენი ლაბორატორია, ვაანალიზებ და ვაკვირდებით, რამდენად შევძლებთ ჩვენ თვითონ ვაწარმოოთ თესლი. ისე გერმანიიდან მომგვაქვს და საკმაოდ ძვირია. ეს კლუასონია სალათისებრთა ოჯახიდან. 2 დღეში დამკვეთთან წავა. ესეც მწვანე ბაზილიკა. გრძელი და დამღლელი დღის ბოლოს იოხენი თოხიდან იმეილზე და მობილურზე ერთვება. ახალ შეკვეთებს ინტერნეტით იღებს და უკვე მომდევნო დღეების გეგმებსაც აწყობს. აქვე დავწერენ, რომ კომპანიაში ჯიმი გრინი ფერმერებისა და გლეხებისთვის ბიოწარმოების შემსწავლელი კურსების ორგანიზებასაც გეგმავენ, რამაც სოფლად ყველაზე დიდი პრობლემის ცოდნის ამაღლებას უნდა შეუწყოს ხელი. როგორც ჩანს, ბანკებიც ხვდებიან და თვლიან, რომ დროა აგრობიზნესაც მიხედონ და იქ ცოდნის დონესაც თუ კი ფერმერი TBC ბანკის კლიენტია და აგრო პრაქტიკის უცხოეთში გავლა უნდა, შეუძლია ბანკს მიმართოს, რომელიც 10 საუკეთესოს ჰოლანდიის მთავრობასთან ერთად დააფინანსებს. ჩვენთან აქ აგრო ბიზნესში სერიოზული პრობლემები არის მოსავლის ხარისხიანობის ამაღლებაში. ჩვენ ვერ ვიღებთ ესეთი ხარისხის მოსავალს, რომელიც სწრაფად და ადვილად რეალიზებადი იქნება. ამიტომაც ჩვენ გვჭირდებოდა ფაქტობრივად კონსულტაცია ხარისხის ამაღლების დარგში და სწორედ ამიტომ მისტერ პაული, რომელიც იყო სერიოზული კონსულტანტი, სერიოზული ვაშლის სპეციალისტი, ასე ვთქვათ, ჩამოვიდა ჩვენთან სწორედ ასეთი გამოცდილების გასაზიარებლად. პირველ რიგში მან ერთი რამე გვასწავლა, რომ ვაშლის ბაღში უნდა იყო დილინა საღამომდე. ვაშლის ბაღიდან რა უნდა გამოხვიდე.
სპეციალისტი, რომელიც კომპანიის წარმომადგენლებს 10 დღის განმავლობაში კონსულტაციებს უწევდა, ჰოლანდიის მთავრობამ პამის, ანუ მცირე ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ჩამოიყვანა. მისი ჩამოსვლა დაემთხვა ქეცის გავრცელებას, მისი დახმარებით შევცვალეთ შხამქიმიკატი, გადავედით სხვა ფირმის, კერძოდ ბაიერი არის ესეთი კორპორაცია, რომელიც აწარმოებს შხამქიმიკატებს და სოფლის მეურნეობის პესტიციდებს. გადავედით ამ ფირმის შხამქიმიკატების მოხმარებაზე და ფაქტობრივად შედეგიც მოგვცა. მაშინ რა თქმა უნდა არ მოუწია, მაგრამ მის წასვლიდან უკვე გავიდა თითქმის თვენახევარი და ფაქტობრივად მადლობის წელებს უგზავნი უკვე და მადლობას უხდი, რომ ასეთი დახმარება გაგვიწია. პროგრამა ქართველი მეწარმეებისათვის ჰოლანდიაში სტაჟირების გავლასაც ითვალისწინებს. ორკვირიანი კურსის ღირებულება 700 ევროა. ჰოლანდიის მთავრობის დაფინანსებით მცირე ბიზნესის დახმარების პროგრამა საქართველოში უკვე 20 წელია მიმდინარეობს და უკვე 367 პროექტი განხორციელდა. პროგრამის იდეაა, რომ ჰოლანდიელმა სპეციალისტებმა პროფესიული გამოცდილება გაუზიარონ განვითარებადი ქვეყნების კომპანიებს. თუ ამ პროგრამით მეწარმე ჰოლანდიელ ექსპერტს მოიწვევს, ერთადერთი ხარჯი, რაც მან უნდა გაიღოს, ეს ბინა და კვება იქნება. დანარჩენს, როგორიც არის სპეციალისტის ანაზღაურება, ასევე სამგზავრო ხარჯი ნიდერლანდების მთავრობა ანაზღაურებს. ჩვენ კმაყოფილები ვართ იმით, რომ ამ პროექტის საშუალებით არაერთმა კომპანიამ მიაღწია წარმატებას. ნიდერლანდების საელჩო წელს პირველად პამ პროგრამას TBC ბანკთან ერთად განახორციელებს. ეს კი ბანკის კლიენტებს პროგრამაში ჩართვის საშუალებას მისცემს. ბანკი კი მათ უფასო კონსულტაციებს და ტექნიკურ დახმარებას გაუწევს. ისინი აუცილებლად უნდა იყვნენ TBC ბანკის შესაძლებლები და დღეს მოგეხსენებათ დაახლოებით ჩვენი მცირე და საშუალო ბიზნესს ვაფინანსებთ დაახლოებით 400 მილიონი ლარის ფარგლებში და აქედან გამომდინარე ჩვენ ფიქრობთ, რომ მოთხოვნა საკმაოდ მაღალი იქნება. მნიშვნელოვანია ის, რომ არ არის დარგობრივი შეზღუდვა. ანუ შეუძლიათ ამ კონკურსში მონაწილეობა მიიღო როგორც სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ასევე კვების პროდუქტის წარმოების მიმართულებით. ბანკმა კომპანიებისათვის კონკურსი უკვე გამოაცხადა. მონაწილეობის მსურველებმა სააპლიკაციო განაცხადი TBC ბიზნესის ვებგვერდზე უნდა შეავსონ. მათი რაოდენობა შეზღუდულია. მხოლოდ 10 კომპანიას მიეცემა შანსი პროექტში ჩაერთოს და ევროპული გამოცდილება გაიზიაროს. ისე კი, წარმატების ფორმულა სოფლის მეურნეობაში არც განათლება და არც კოოპერატივი მთავარი მოწოდებაა და ვისაც ეს არ აქვს ჯობს, სხვა რამით დაკავდეს, თუნდაც სოფლად ცხოვრობდეს, მიიჩნევს ევროკავშირი და ახალ საგრანტო პროგრამას იწყებს მათთვის, ვისაც სოფლად რამე სხვა ბიზნესი აინტერესებს. ეს ემპარტის პროგრამის ახალი ელემენტია. აქამდე ჩვენი მთავარი მიზანი სოფლად აგროწარმოების ხელშეწყობა იყო. ახლა კი გვინდა სოფლის განვითარებასაც გადავწყვეტთ, რომელიც აგროწარმოების გარდა სხვა ეკონომიკურ აქტივობასაც საჭიროებს. შესაბამისად, ახლა უკვე გრანტები გაიცემა სოფლად, მაგრამ არა მხოლოდ სოფლის მეურნეობისთვის. შედეგად კი სოფლად მცხოვრები ადამიანი შეძლებს ჩაება სხვა ბიზნესშიც, მაგალითად აგროტურიზმში ან სხვა პროექტში, რაც სოფლს წაადგება. ამისთვის მას არც კოოპერატივის შექმნა მოეთხოვება, თუ კი ასე გადაწყვეტს. ისე კი, ახლად შექმნილი კოოპერატივებისთვისაც დამატებით დაფინანსებას გამოვყოფთ, მათ წევრებს ბიზნეს განათლებით დავეხმარებით. დამატებით ფულს გამოვყოფთ კოოპერატივების სააგენტოსაც, რომელიც თავისი პერსონალის კვალიფიკაციას აამაღლებს. დამატებითი ფული მიიმართება სახელმწიფო ბიუჯეტშიც, რომ მთავრობამ აგროსექტორის განვითარება უკეთ შეძლოს. და ბოლოს ერთი სასარგებლო ინფორმაცია, თუ კი თბილისში პარკირების ვადა ამოგეწურათ ან გეწურებათ, ჯობს City Park-ის მოკლევადიანი სერვისი იყიდოთ, რადგან მალე ეს კომპანია შესაძლოა თბილისში აღარ იყოს. ქალაქები რომელთაც აქვთ ვალდებულება რომ შეიძინონ პარკირების ასე ვთქვათ ნებართვა, რა თქმა უნდა მათ უმჯობესია რომ შეიძინონ, ეს არ იქნება ასე ვთქვათ სწრაფად გადაწყვეტადი საკითხი, განხილვას და შესაბამის ასე ვთქვათ პროცედურებს რა თქმა უნდა გარკვეული დრო დაჭირდება და ამ პერიოდის განმავლობაში რომ არ დაჯარიმდნენ, რა თქმა უნდა უმჯობესია რომ მათ შეიძინონ შესაბამისი უფლება. თუმცა იმის გამო რომ ეს საკითხი დღის წესრიგში იდგას და განიხილება, ალბათ უმჯობესია და უპრიანი ერთწლიანი არ იყიდოთ ერთბაშად. დღეს სულ ეს იყო ბიზნეს კურიერი ამ კვირაში ამით ასრულებს თქვენთვის მუშაობას. მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით. არ დაგავიწყდეთ, გვეწვიეთ Facebook-ზე, გაგვიზიარეთ თქვენი აზრი თქვენთვის საინტერესო თემებზე, ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ნახვამდის.